პირველ რიგში მინდა ყველას განსაკუთრებით ქალბატონებს მოგილოცოთ ხვალინდელი დღე 8 მარტი ქალთა საერთაშორისო დღე რომელსაც საქართველოს აღნიშნავს ისევე როგორც სოფლიოს არაერთი ქვეყანა და შესაბამისად გისურვოთ ქალბატონებს ძალიან დიდი წარმატებები პირველ რიგში პირად ცხოვრებაში ძალიან დიდი წარმატებები საზოგადოებრივ ცხოვრებაში თქვენს ყოველდღიურ საქმიანობაში ჯანმრთელობა ბედნიერება სიხარული და რა ვიცი ყველაფერი საუკეთესო მინდა გისურვოთ მოგხსენებათ რომ 3 მარტიდან მიმდინარეობს კვირეული სწორედ ქალთა დღისადმი მიძღვნილი და დღეს პარლამენტში გაიცნება გამოფენა რომელიც ასახავს 19 და 20 საუკუნეების ასე ვთქვათ მიჯნაზე ქალთა ცხოვრებას და ქალბატონი ლელა გაფრინდაშვილი ამ გამოფენის ავტორი და შემდეგ ჩვენ ყველა შეგვეძლება რომ დავათვალიეროთ ის ექსპონატები რაც არის წარმოდგენილი მოგეხსენება ძალიან მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ კვირეულია მე გეტყვით რომ გაეროს ეგიდით მიმდინარეობს ქალთა 57 სესია ქალთა საკითხებზე ეს არის გაელურს ქალთა სტატუსის შესახებ კომისიის 57 სხდომა რომელიც უკვე გაიხსნა ნიუ-იორკში წინა კვირას და გრძელდება და მეც უერთდები აი ამ სხდომას სწორედ 10-ში მივემგზავრები ნიუ-იორკში და საინტერესო ინფორმაცია ის გახლავთ რომ საქართველო მიუერთდა პრაქტიკულად სტამბულის კონვენციას ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საერთაშორისო ინსტრუმენტი დოკუმენტი რომელიც იცავს ქალებსა და გოგონებს ყოველგვარი ძალადობისგან და საქართველოს მთავრობამ გამოაცხადა მზაობა რომ განსაკუთრებით წლევანდელი წელი სწორედ იყოს ქალთა მიმართ ყოველგვარი ძალადობის აღმოფხვრის და მთელი რიგი ღონისძიებები სწორედ დაიგეგმოს ამ მიმართულებით რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო გაეროს სააგენტოებს გაეროს ორგანიზაციებს კერძოდ ეს არის გაეროს განვითარების პროგრამა ეს არის გაეროს ქალთა ორგანიზაცია და გაეროს მოსახლეობის ფონდი რომლებიც ერთობლივად ახორციელებენ პროგრამებს საქართველოში რომელიც უკავშირდება ქალთა მიმართ რა თქმა უნდა ძალადობის აღმოფხვრას ერთის მხრივ მეორეს მხრივ ქალთა მონაწილეობის გაზრდას და ხელშეწყობას მათ პოლიტიკურ ცხოვრებაში უფრო მეტი გააქტიურებისთვის და გადაწყვეტილების მიღების პროცესში უფრო მეტი ჩართულობისთვის და ასევე ქალთა ჯანმრთელობას ეს ყველაფერი არის ერთობლიობაში მე ვფიქრობ ყველა ეს მიმართულება არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან დიდი როლი აქვს რა თქმა უნდა ამაში საქართველოს მთავრობას ერთის მხრივ რომელმაც უნდა განახორციელოს და თავისი ასე ვთქვათ სხვადასხვა მიმართულებით სამოქმედო გეგმებში ასე ვთქვათ ასახოს ის პრიორიტეტები რაც არის ქალთა უფლებების დაცვის თვალსაზრისით ძალიან დიდი როლი აქვს რა თქმა უნდა პარლამენტს როგორც საკანონმდებლო ორგანოს და მე ამ შემთხვევაში სწორედ ამ ღონისძიებას ვხსნი როგორც გენდერული თანასწორობის საბჭოს ხელმძღვანელი და გენდერული თანასწორობის საბჭოსთვის ძალიან მნიშვნელოვანია ყველა ის მიმართულება რომელიც ხორციელდება სწორედ გაეროს მხარდაჭერით და არა მარტო გაერთიანებული ერების ორგანიზაციის არამედ სხვა საერთაშორისო ორგანიზაციების მხარდაჭერითაც საქართველოში სწორედ ამ მიმართულებით ქალთა უფლებრივი მდგომარეობის გაუმჯობესების და გენდერული თანასწორობის დამკვიდრების თვალსაზრისით. ამიტომ და რა თქმა უნდა ძალიან დიდი მადლობა სამოქალაქო საზოგადოებას იმ ადამიანებს რომელიც თავისი საქმიანობით, თავისი მოღვაწეობით, თავისი აქტიურობით ხელს უწყობენ ჩვენს ქვეყანაში ქალთა უფლებების დაცვას, მდგომარეობის გაუმჯობესებას და ასე ვთქვათ ყველა იმ პრობლემას სხვანაირად წარმოაჩენენ რომელიც გვიბიძგებს ჩვენ ხელისუფლების წარმომადგენლებს უფრო აქტიურები ვიყოთ ამ პრობლემების დაძლევაში და შემდგომ ასე ვთქვათ მდგომარეობის გაუმჯობესების მიმართულებით. მე მინდა რომ დღევანდელი ასე ვთქვათ გამოფენა გახსნილად გამოვაცხადო. მადლობა ყველას, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ორგანიზატორებს, ყველას ვინც ჩამოგზავნდი თბილისიდან ქუთაისში იმისთვის რომ აი ეს ასე ვთქვათ ღონისძიება თქვენი მონაწილეობით ჩატარებულიყო. მე ვხედავ ბატონ დათო ტურაშვილს. მადლობა თქვენი ძალიან საინტერესო ნაწარმოებისთვის, რომელიც სულ ახალია და რომელიც სწორედ ამ პრობლემას ეხება. ქალების ასე ვთქვათ შრომას უცხოეთში, რომელიც
რომელთა ზურგზეც შეიძლება ითქვას დღეს ძალიან ბევრი ოჯახის მატერიალური მდგომარეობა და სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ როლი აქვს ამ შემთხვევაში ქალბატონებს, რომელიც ძალიან ხშირად იძულებული ხდებიან დატოვონ ქვეყანა, წავიდნენ უცხოეთში იმისთვის, რომ გამოყვებონ საკუთარი ოჯახები. დღეს ქალებს უმძიმესი ტვირთი ადებთ და ჩვენ ამას ყველაფერს ვხედავთ, ხვდებით და პოლიტიკოსების ვალია, რომ ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ ქალი უფრო ბედნიერი იყოს, ჩვენს ასე ვთქვათ საზოგადოებაში უფრო მეტად რეალიზებული იყოს, უფრო მეტად დაცული იყოს და იყოს აბსოლუტურად სრულფასოვანი და თანასწორი მამაკაცისა. და მე მინდა მოგივოცოთ კიდევ ერთხელ ხვალინდელი დღე. მადლობა მამაკაცებს, რომელიც ასე ვთქვათ მხარში გვიდგახართ და ასე ვთქვათ აი ამ პრობლემების წინ წამოწევაში, ასე ვთქვათ გადაჭრაში ეხმარებით ქალებს.